პირველში მოგესალმებით რა თქმა უნდა და მთლიანობაში მინდა განვიხილო ეს თემა როგორც ჩვენი ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკის წარუმატებლობის გამოძახილი. Მე მემარჯვენე ვარ და მიმაჩნია რომ ბიზნესი უნდა იყოს თავისუფალი და ბიზნესს უნდა ქონდეს აუცილებლად შექმნილი პირობები თავისი შეხედულებისამებრ გადაწყვეტოს როგორც სახელმწიფო ანაზღაურება ასე სხვა საკითხები. Თუმცა არსებული მდგომარეობა ქვეყანაში ძალიან ძიმე. Ის რომ ხელისუფლებამ აბსოლუტურად არ გაითვალისწინა მთის კანონის მიღების დროს ცალკეული ძალიან ისეთი მძიმე რეგიონებისთვის როგორიც არის ტყიბული, ჭიათურა არსებული შეღავათების მოხსნა მიანიშნებს იმაზე რომ ეს არ არის ინსპირირებული თქვათ ბუნებრივად ეს არის ინსპირირებული ხელისუფლების ძალიან ბევრი არასწორი და გაუთვალისწინებელი და გაუთვლილი ნაბიჯის გამო. Რა გამოსავალი შეიძლება იყოს? Ძალიან კარგია რომ ადამიანებმა შეწყვიტეს აქცია, წავიდნენ დაბრუნდნენ თავიანთ სახლებში, მაგრამ ძალიან ცუდია რომ მათ ელით პერსპექტივა კვლავ რაღაც ძალიან ელემენტარულად თანხის მომატების. Თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მემარჯვენე ვარ და მიმაჩნია რომ ხელფასების საკითხი უნდა განსაზღვროს ორგანიზაციამ, რომელიც გასცემს ამ ხელფასებს თავისი შეხედულებისამებრ. Მაგრამ მინდა დავსვა კითხვა, ხომ არ არის ეს კიდევ ერთი გამოძახილი, როგორც გითხარით, პირველ რიგში ქვეყანაში არსებული ძალიან ძიმე ეკონომიკური მდგომარეობისა, იმისა, რომ ხელისუფლებამ პრაქტიკულად 4 წლის მანძილზე ვერ შეძლო დამატებით სამუშაო ადგილების შექმნა, ვერ შეძლო ესეთი მძიმე რეგიონების პრობლემების მოგვარება და იქ ცხოვრები ადამიანების პრობლემების მოგვარება, როგორიც არის ტყიბული და ზოგადად სხვა რეგიონები, სამწუხაროდ საქართველოში ძალიან ბევრი ასეთი რეგიონი და მეორე, ეს არის ჩვენს ქვეყანაში არსებული ტენდენცია, როდესაც საჯარო მოხელეები ორგანიზაციებში დაწესებულებებში იღებენ განუსაზღვრელად მაღალ ხელფას პლუს დანამატებს და ეს ყველაფერი არის როგორ გითხრა ძალიან აცდენილი საშუალო რიგითი სტატისტიკური ქართველის შემოსავლებთან. ერთი მხრივ ყავს ჩვენ სახელმწიფო მოხელეები, საჯარო მოხელეები, თვითონ კერძო კომპანიებში ეგრეთ წოდებული ტოპ მენეჯერები, რომლებსაც აქვთ განუსაზღვრელად მეტი ხელფასი, 10-ჯერ, 20-ჯერ, 30-ჯერ მეტი ხელფასი და სამწუხაროდ რიგითი თანამშრომლის, რიგითი მეშახტის შრომა არ არის დაფასებული. ეს ტენდენცია ქვეყანაში აშკარად იგრძნობა, ეს მიანიშნებს იმაზე, რომ გარკვეულწილად რაღაცა დერეგულირება უნდა მოხდეს და გადაიხედოს სახელფასო ბადეები, განსაკუთრებით საჯარო სამსახურებში, მე არ ვამბობ, რომ კერძო სამსახურში უნდა ჩაერიოს სახელმწიფო, მაგრამ უნდა არსებობდეს რაღაც მორალური ნორმებიც, როდესაც აი ესეთი შეუსაბამობაა და გარდა ამისა, მე ვფიქრობ, რომ სამწუხარო შრომის კანონმდებლობა ვერ შეძლო საქართველოში არსებული ეგრეთ წოდებული დაქირავებული მუშაკების პრობლემის გადაჭრა, როდესაც მათ უყურებენ, როგორც მონებს ძალიან ხშირ შემთხვევაში აბსოლუტურად უუფლებონი არიან, ძალიან დაბალ ხელფასზე მუშაობენ. ზედმეტი დროც კი იმაზე მეტ დროს მუშაობენ, რაც უწევთ მათ და ამის საპირწონად ხელისუფლების წარმომადგენლები სამწუხაროდ ვერანაირ ზომებს ვერ ღებულობენ. Მე ვფიქრობ, რომ პირველი ხელისუფლებამ აუცილებლად მთის კანონის გარდა უნდა მიიღოს გარკვეული ზომები იმისთვის, რომ საქართველოში მძიმე მდგომარეობაში, სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაში ყოფი რეგიონების ეკონომიკური გამოცოცხლება დაიწყოს. ანაკლიის პორტის მსგავს პროექტებს, რა თქმა უნდა, ყველგან ვერ განახორციელებ, მაგრამ შესაძლებელია განხორციელდეს იგივე საკონსერვო წარმოება, ხელი შეეწყოს ძირე ბიზნესის განვითარებას, ხელი შეეწყოს იმას, რომ კოოპერირება მოხდეს კლეხების. ჩვენი ყველაზე მთავარი პრობლემა არის ძირე მიწიანობა და ის, რომ ძირე მიწაზე ვერ შეძლებ იმაზე მეტი მოსავალის მოყვანას, რაც შენ ელემენტარული საჭიროებების დაკმაყოფილებისთვის გჭირდება. ამიტომ ეს არის კომპლექსური საკითხი, ამით ეს არ დამთავრდა, კი ბატონო, შეიძლება შეჩერდა თქვათ ეს გაფიცვა, მაგრამ საბოლოო ჯამში პრობლემას მიართული ამოწურულად და კარგი იქნება თუ ხელისუფლება მიიღებს ზომებს. და კიდევ ერთი, აუცილებლად უნდა ითქვას, რომ ხელისუფლება აღმოჩნდა თავისივე დაპირებების ტყვე. დღეს ჩვენ ყველამ წამოვწიეთ და გავიხსენეთ ის დრო, როდესაც ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნების წარმომადგენლები აძლევდნენ არარეალურ დაპირებებს. ნახეთ ალბათ ეს ვიდეოები სოციალურ ქსელებში, ძალიან პოპულარული იყო ამ ბოლო დღეების განმავლობაში. კიდევ ერთი ბარონ მიუჰაუზენისეული რაღაცა ტყუილები, როდესაც ადამიანებს, მათ შორის ტყიბულში, კონკრეტულად ტყიბულში დაპირდნენ, რომ თქვენ გეკნებათ 10-ჯერ მეტი ხელფასი, თქვენ იქნებით მაღალ ანაზღაურებადი, ჩვენ გავხსნით კიდევ ახალ შახტებს, კიდევ ახალ საწარმოებს და ეს ყველაფერი დარჩა დაპირებებს. აი ეს არის კიდევ ერთი მიზეზი ადამიანების გაბრაზებისა და მე აბსოლუტურად მესმის ამ ადამიანებს და თანავუგრძნობ ყველა იმ ადამიანს, ვისი ოჯახებიც ასე ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდნენ.
სასამართლო თემაზეც უნდა კითხოთ, გუშინდელი ეგრეთ წოდებული სკანდალი, ამ ადამიანების დასახელება, ადამიანის დასახელება, ვისედაც თვითონ არ ჰქონდათ ინფორმაცია. რა ხდება ამ სისტემაში, სასამართლო სისტემის მიერ არ დამთავრდა ქვეებია, ესე იგი ხმაურიანი ნაწყალები. Მე ფიქრობ, რომ სასამართლო სისტემას რა დიაგნოზით დაუსვით ჩვენ და რა შეფასებებით გაკეთეთ თავიდან, აღმოჩნდა აბსოლუტურად სწორი. ეს არის სამწუხაროდ ხელისუფლების ისტო, სადაც ასე ვთქვათ, მოსულა ჟარგონი რო ვიხმაროთ გარიგებები, სადაც ცდილობენ, რომ ყავდეთ ადამიანი, რომელიც იქნება მათი ასე ვთქვათ, დამცავი, აღარ მინდა კიდე აქაც ჟარგონული სიტყვები გამოვიყენო და ვთქვა, ეს ადამიანი გაუმაგრებს მათ ზურგს და სასამართლო სისტემა პრაქტიკულად იქცა გარიგებების ადგილას. ეს ნიშნავს იმას, რომ ბატონი მურუსიძე არის მოქმედებაში პირდაპირ, მან მიიღო სრული კარტბლანში ხელისუფლების მხრიდან, როგორც უნდა ისე დაალაგოს სასამართლო სისტემა. და თქვენ ხედავთ, რომ ის ბედავს და იუსტიციის უმაღლეს საბჭოს, ისე რომ არც ეთათბირება, არც წინასწარ აცნობებს, ვისი კანდიდატურა იქნება განხილული, აყენებს კანდიდატურებს და აყენებს უხერხო მდგომარეობაში თავის კოლეგებს. და შემდეგ გაოცებული სახით გვეკითხება, რა არა მაქვს უფლება, რომ დავაყენო კანდიდატურა. სამწუხაროა, რომ ბატონ მურუსიძეს ვიწევს, რომ შევახსენოთ, რომ ჯერ თვითონ მისი აი ამ თანამდებობაზე ყოფნა არის ძალიან ბევრი ადამიანისთვის საქართველოში ეჭქვეშ და ბადებს ძალიან ბევრ სერიოზულ კითხვას მის რეპუტაციასთან დაკავშირებით. მურუსიძემ, რომელიც თვითონ სამწუხაროდ არის უავტორიტეტო მოსამართლე, ძალიან შეურყია რეპუტაცია თვითონ ხელისუფლებასაც. და სამწუხაროდ ხელისუფლების მხრიდანაც არც პარლამენტი, არც ხელისუფლების სხვა მაღალი თანამდებობის პირები არ იხილავენ სასამართლო სისტემაში არსებულ მდგომარეობას, თითქოს საქართველო იყოს მაფიოზური რესპუბლიკა, მაფიოზური ქვეყანა და აი ესეთი მაფიოზური კლანის მართვა იყოს მიზანშეწონილი და ნორმალური ჩვენს ქვეყანაში. ეს არის სამწუხარო რეალობა. ამავდროულად, გარდა მიქაუტაძის გუშინდელი, როგორ გითხრათ, მინი სკანდალისა, ეს შეიძლება ესეთი მასშტაბის სკანდალი არისო, უნდა გამოვეხმაროთ აუცილებლად იმ მოსამართლეების წარდგენას, ხუთი მოსამართლის მათ შორის საკმაოდ ეჭქვეშ მიღებული გადაწყვეტილებები იყო ქალბატონ ევა გოცირიძესთან და სხვა დანარჩენებთან დაკავშირებით, რომლებიც პრაქტიკულად დაგვანახეს, რომლებმაც უბრალოდ რომ ხელი ხელს ბას და ორივე პირს. აი ეს არის რეალობა სამწუხაროდ საქართველოში. მათ გააკეთეს ყველაფერი იმისთვის, რომ მურუსიძე და ასე შემდეგ დაენიშნათ, არამხოლოდ მურუსიძეს ეხება იუსტიციის საბჭოში, ასევე სხვა ადამიანებიც დაენიშნენ, რომლების რეპუტაციაც ასევე ძალიან სერიოზულად შერყეული იყო და შემდეგ სანაცვლოდ მიიღეს თანამდებობები სხვადასხვა ადგილზე. მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ ეს საქართველოში გავიდა და ამ ადამიანებიდან ის სამი კანდიდატი შეიერჩა პარლამენტში წარადგინა და შემდეგ პარლამენტმა ისე რომ არ დასვა კითხვები წარადგინა მათი კანდიდატურები, თვითონ მე მგონი ევროპულ სტრუქტურებში ძალიან სკრუპულოზურად მიუდგებიან ამ საკითხის განხილვას. მე ნამდვილად არ მინდა საქართველოს საერთაშორისო სკანდალში გაეხვას, მაგრამ არის ამის ერთი ძალიან კარგი გზა. პარლამენტი იყოს ის ფილტრი და ის ბარიერი, რომელიც არ კითხვის ნიშნის მქონე საკითხებს არ გააგზავნის ევროპულ სტრუქტურებში და საქართველოს არ შეუქმნის იმიჯთან დაკავშირებით პრობლემებს. არის თუ არა ეს სკანდალური განცხადება საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარის მხრიდან, როცა ის იუსტიციის მინისტრს კონკრეტულ გარიგებას შედანიშნავს და გამოძიების საწყობის აკუზუალი შეიძლება გახდეს ეს განცხადება? რა თქმა უნდა არის, სიმართლე გითხრათ, რომ არა აი ეს გარიგებების მთელი სერია და ზოგადად ის გარიგებები, რომელიც არსებობს სასამართლო სისტემაში, შეიძლება და ვიღაცას ეჭვი შეეტანა პაპუაშვილის განცხადებაში და ეთქვა, რომ ხომ არ არის ეს იმის სანაცვლოდ გაკეთებული განცხადება, რომ მისი კანდიდატურა არ გავიდა, მაგრამ ვიცით რა სასამართლო სისტემაში არსებული პრაქტიკა. დავინახეთ რა, რომ ასეთი ტიპის გარიგებები, ასეთი ტიპის შეთანხმებები ამ სისტემაში ზოგადად ძალიან პოპულარულია. რატომაც არა, მე მაგ ძალიან სერიოზული ეჭვი ვივარაუდო, რომ ხელისუფლებას ექნებოდა მცდელობა, როგორც სასამართლო სისტემასთან ქონდა საკმაოდ წარმატებული მცდელობა და ჩვენ მივიღეთ მოსამართლე ჩემი აზმის გავსი არამართი მოსამართლე ბატონი ურთმელიძის და სხვა მოსამართლეების სახით, რატომაც არა საკონსტიტუციო სასამართლოსთანაც შესაძლებელი იყო ასეთი შეთავაზება ყოფილიყო იმის სანაცვლოდ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო ითანამშრომლებდა ხელისუფლებასთან. თლიანობაში რომ შევაფასოთ ეს სფერო, და თქვენ იცით, რომ
ხელისუფლების 4 შტოში, რომელშიც ერთ წელში თქვენ შედიხართ, სასამართლო ხელისუფლებას უკავია განსაკუთრებული ადგილი და ზოგადად ქვეყნის დემოკრატიული იმიჯი ძალიან არის დამოკიდებული სასამართლოს დამოუკიდებლობაზე. აი ამ ნაწილში ჩვენ გვაქვს უსერიოზულესი პრობლემები, რომელსაც უნდა მიეხედოს. საქართველოს ვერ ჩაითვლება და სამწუხაროდ არც ერთი რეიტინგით არ არის შემდგარი დემოკრატიის სახელმწიფო, სანამ სასამართლო სისტემაში ასეთი მდგომარეობაა. ვის ხელშია პერკეტები, ვინ უნდა მოახდინოს ამაზე რეაგირება? ცხადია ხელისუფლებამ, ცხადია საპარლამენტო უმრავლესობამ და კეთილი ინებონ და შეუქმნან ქვეყანას ზუსტად ისეთი იმიჯი, როგორსაც საქართველოს იმსახურებს დამოუკიდებლობიდან აი ამდენი წლის შემდეგ. ჩვენ სამწუხაროდ კვლავ ჰიბრიდული დემოკრატიის სახელმწიფო ვართ და ნახევრად თავისუფალ ქვეყნად ვითვლებით. ეკატერინა და ალექსი საშვილის თემაზე უნდა გითხოთ. ისევ ახალი პრავდება თითქოს ალექსი საშვილი პატრონისგან ითხოვდა 50,000 ლარს ერთი საშვილის გასაფერის სასამართლოში საჩოს. სიმართლე გითხრათ, ამ თემამ უკვე ისეთი მასშტაბები შეიძინა, რომ მე მგონი მთელი საქართველო დაზაფრულია, იმიტომ რომ გათენდება დილა და ყველა ვართ იმის მოლოდინში, რომ ან ელისაშვილი რაღაც ახალ თემას წამოიწყებს, ან ქალბატონი ბესელია რაღაც კომპრომატებს დადებს ელისაშვილის წინააღმდეგ. და ამ ყველაფერში რა თქმა უნდა არის დამნაშავე პროკურატურა, რომელმაც ელისაშვილის პირველივე განცხადების შემდეგ არ დაიწყო გამოძიება და არ მიიღო ზომები იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ასე არ გაგრძელებულიყო და ასეთი დაუსრულებელი ხასიათი არ მიიღო. დააკვირდით, იცით, მე ვერ ვიხსენებ გახმაურებულ საქმეს, რომელზეც პროკურატურას ქონდეს უკვე დადებული მასალა, რომელზეც კითხვის ნიშნები არ აქვს. ვერც ერთი გახმაურებული საქმე, კრიმინალურ საქმეებს გულისხმობ. მათ შორის მკვლელობებს, მათ შორის ეროსიკი წმარეშვილის, მათ შორის ხარძიანის მკვლელობას, მათ შორის აი ბოლო დროს განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე არაერთ დაჭრას, არაერთ თავდასხმას. არც ერთი გახმაურებული საქმე სამწუხაროდ არ გამოუძებია პროკურატურას ისე, რომ საზოგადოებას არ ქონდეს კითხვის ნიშნები და არ ქონდეს ეჭვი. მე უბრალოდ არ მახსენდება, თუ ვინმე ახსენდება, გთხოვთ შემახსენოთ. ამიტომ ასე დაუსრულებად ამის გაგრძელება არ შეიძლება. ეს ყველაფერი ლახავს ისეთი ინსტიტუტების რეპუტაციას, როგორიც არის პარლამენტი და პარლამენტში ერთ-ერთი გამორჩეული კომიტეტი, როგორიც არის ადამიანის უფლებათა კომიტეტი. ეს ყველაფერი ლახავს იმ ორგანოს რეპუტაციასაც, რომელშიც ბატონი ელისაშვილი მუშაობს, იმიტომ რომ არის მის მიმართ ასეთი ბრალდებები. და მთლიანობაში ეს ყველაფერი ლახავს საქართველოსი ჩვენს ქვეყანაში ზოგადად ჩვენი ქვეყნის რეპუტაციას და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანებს ამყოფებს სრულ გაურკვევლობაში, სრულ ნიჰილიზმში და მე არც მიგვიჭირს, რომ საქართველოს მოსახლეობის 60% ყოველ შემთხვევაში დღეს ისეთ განწყობაზეა, რომ არაპირებს ხმამის წეს არავის და საერთოდ არ წავიდეს არჩევნებზე. ეს არის ყველაფერი იმის შედეგი, რასაც ჩვენ ყოველდღე უყურებთ საქართველოსში და მათ შორის პროკურატურის უუნარობა და უმოქმედობაც. სიამოვნებით, იცით, ამ ახალ საგანთან დაკავშირებით. მე მგონი უნდა დაისვას ერთხელ და სამუდამოდ წერტილი. შეიძლება? და იმ ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ ჩვენი პატრიოტული გრძნობებით ისპეკულანტონ გავცეთ პასუხი. მე კარგად გავეცანი ამ საგნის ირგვლივ არსებულ აი ამ პერიპეტიებს. კარგად ჟოჟოლიანი ამბობდა, რომ ამ საგანში ან სახელმძღვანელოში საუბარია მხოლოდ პატრიოტულ თემებზე და სხვა რაღაც კითხვები მან დედაიყა. აი თქვენ რა გაიგეთ, ამბობთ რომ კარგად გაიცანით. ზუსტადაც რასაც ბატონი ჟოჟოლიანი ბრძანებს, მე დავინახე ის, რომ ეს სახელმძღვანელო იმ სახით, როგორც არის გეგმა მისი ამ სახელმწიფოს გეგმა შედგენილი და სასწავლო გეგმა როგორც არსებობს, ემსახურება იმას, რომ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, ჩვენი ახალგაზრდობა იყოს სამოქალაქო საზოგადოების სრულფასოვანი წევრი და მას ჰქონდეს სამოქალაქო ცნობიერება, იყოს თავის ქვეყნის პატრიოტი, იყოს გარემოს მიმართ განწყობილი ისე, რომ არ როგორ გითხრათ, თვითონ კი არ დაარღვიოს, არამედ სხვასაც შეუშალოს ხელი იმაში, რომ გარემოს რაიმე ზიანი მიაყენოს. იყოს სოციუმის სრულფასოვანი წევრი. იცოდეს ელემენტარულად, როგორ მოიქცეს ოჯახში, როგორ ცეს უფროსებს პატივი, როგორ ცეს ზოგადად უფროსებს პატივი საზოგადოებაში, როგორ მოექცეს თავის მეგობრებს. ბოლოს და ბოლოს როგორ უზრუნველყოს ის, რომ მისი პირადი ჰიგიენა არ იყოს შემაწუხებელი სხვებისთვის. ეს არის პრობლემა. ნუ ვიტყვით, რომ არ არის პრობლემა. მართლაც არის ქვეყნის
ქვეყანაში სერიოზული პრობლემა ამასთან დაკავშირებით და ჩვენ ნუ ვიცხენთ იმას, რომ გჭირდება გააზრდა და აღზრდა და გარკვეული კულტურის ჩამოყალიბება ქვეყანაში. და დამანახონ, აი ხელი დაადონ და თითი დაადონ ამ ადამიანებმა. სად წერია აქ ის, რაზეც ისინი საუბრობენ და გვიკითხავენ იქ მაღალი ტრიბუნიდან მორალს. ეს არის პირდაპირ შემიძლია გითხრათ იმ ადამიანების მიერ წამოწყებული თემა. მე ამათ ვეძახი ვაი პატრიოტებს, ურა პატრიოტებს, რომლებსაც უნდათ, რომ ქვეყნის მოსახლეობაში რაღაც ქულები დაეწერონ, რომ თითქოს ისინი დგანან ჩვენი ტრადიციების, ჩვენი ცნობიერების, ჩვენი ქართველობის და ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე ზოგადად და სხვა თურმე ყველაფერი და სხვა ადამიანები, ვისაც გვინდა საქართველოსთვის ევროპული კურსი, ვისაც გვინდა საქართველოსთვის ევროპული ღირებულებები, თურმე ვწვნით ახალგაზრდობას. და ერთი გვითხრან ევროპულ საზოგადოებაზე, ამერიკის შეერთებულ შტატებზე, უფრო პურიტანული, უფრო ოჯახზე ორიენტირებული, ოჯახის სიწმინდეზე ორიენტირებული, რატო გონიათ საქართველო? არა, მე ძალიან ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი, ევროპაშიც, ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ნამყოფი ვარ, ვარ მემარჯვენე, ვარ სწორედ იმ ღირებულებებზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, სადაც ფასობს ოჯახი, ტრადიციები, ზოგადად ვარ კონსერვატიული პარტიის წარმომადგენელი, იცი თქვენ რომ მემარჯვენეობა კონსერვატიული პარტიის წიაღში იშვა და სწორედაც მიმაჩნია, რომ ეს ყველაფერი არის პატრიოტიზმი, როდესაც ჩვენ გავსდით ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს სამოქალაქო ცნობიერებით და პატრიოტული სულისკვეთებით. აი თითი დაადონ და გითხან, რომელ აბზაცში ხედავენ ისინი საფრთხეს. ასე ყელმოღერებული მაღალი ტრიბუნიდან საუბარი და ლაფის დასხმა განათლების სამინისტროს აქვს თავისი უამრავი პრობლემა, მაგრამ ამ შემთხვევაში მიმაჩნია, რომ ისინი ემსახურებიან ძალიან სწორ და ქვეყნისთვის საჭირო საქმეს. მართლა ამობით დაიცი კელში. ჯე უნდა შექმნან აი ეს სურათი და თქვან, რომ დედა როგორ ირღვევა ეს ყველაფერი და მე უნდა გამოვიდნენ აი ამის ყველაფრის დამცველად. არ შეიძლება, იცით, ამას უნდა მოედაესვას ბოლოს.